ხალხო, სტრატეგია აღმაშენებელის ლიდერი ბატონი გიორგი ვაშაძე გახლავთ. ჩვენ ისტორიად დამეწუნეთ, აი მითხრა რა ქვია, სარფიდან მოყოლებული, მე მგონი წითელ ხიდამდე ფაქტურად ყველა იცის დეტალურად გიორგი, რომ თქვენ შენ აღმშენებლობა და პლუს სიღარიბის დაძლევა გაქვთ სტრატეგიად აღიარებული და ძალიან კარგია და მისასალმებელია, რომ კონკრეტული და ლაკონური გზავნილი გაგაჩნიათ ხალხთან. და მართა მაინტერესებს, აი მე თუ მკითხავ, სუბიექტური ვარ, ნორმალურ ადამიან შვიდად მიდის თუ არ ჩავფრით რაღაცა ექსესებს და დატაკებებს და ცემატყებებს, მაგრამ ძირითად მასაში საზოგადოებასთან ურთიერთობა არ უჭირს პარტიებს. აი რატო გამოვარდა ეს კობახიძე და რატო განაცხადა, რომ არა, მართა საფრთხე შემცველია ეს წეგანაც ვისაუბრე პირველ ბლოკში. დიდი მასა, უმრავლესობა არის ასაკოვანი ხალხი. ასაკოვან ხალხს აპანიკებენ. ძირითადში მოდი თქვათ რა, 700,000 თუ 780,000 თუ 800,000-მდე პენსიონერია. 600,000 მუდმივად დადის არჩევნებს. აი იმათვის ხო პოტენციური საფრთხის შემცველი განცხადებაა ეს. რატო აკეთებენ? აი მართა მაინტერესებს, პოლიტიკოსი ხარ და წესი და რიგით ყველამ უნდა გავაპროტესტოთ ესეთი აი დაუსაბუთებელი და უპასუხისგებლო შეძახილება. ბატონ დავით, პირველი რომ ფიქრობ, რომ ხედავენ რომ აგებენ არჩევნებს. შეში აქვთ ხო? მეორე რომ რაღაცებს თხზავენ ახლა რომ კიდე ხალხი დაძაბონ, შიში დაგნერგონ. რაღაცა, ნუ ეს ყალგასულია უკვე, ხა რამდენჯერ უნდა თქვან ერთი და იგივე აბსურდი. რამდენი წელია ესე იგივე. თუ ერთი იგივე საკეთებენ ხა რომ აი რაღაცა დესტაბილიზაცია შენ. თავარი დესტაბილიზატორი ხა ქვეყანაში არის ქართული ოცნება. ირაკლი კობახიძე, აი ეს ფულის მკეთებლები, რომლებიც მილიონრები და აგერ ჩაწერილი მაქვს. თავდაცვის მინისტრიც ძალიან ექსპანსიური და ძალიან აგრესიული ხართ, აი მე ირაკლი არ მეგონეთ და არ არის ესეთ შეძახილების სწორი რა. არიე რო წავიკითხო, ტერორისტული ესაო რაღაცები აქვს, ისეთები აქვს. არაადეკვატური ხალხია. გეტყვით რატო, ბატონო დავით. ეს ადამიანები ქვეყანას უყურებენ როგორც ძარცვის ობიექტს, არა? ძარცვა როგორც არის. ეხლა მიხვდნენ რომ ამ ძარცვაში ხელი შეეშლებათ, აღარ ექნებათ საძარცვი და მეორე ნაძარცვზე პასუხისგება მოუწევთ, ხო? და ამიტომ არიან ახლა რაღაცა სიგიჟეებს ამბობენ, თავის თავსაც ვეღარ აჯერებენ უკვე რომ ხელისუფლების შენარჩუნება შეუძლიათ, მაგრამ მე მინდა თითოეულ ადამიანს ვინც ახლა გვიყურებს უთხარო, ერთადერთი მათი დახმარება რაც შეიძლება იყოს, ეს არის ცოტა ამომრჩეველი მივიდეს უბანზე. ყველა უნდა მივიდეს საარჩევნო უბანზე. კორონავირუსის ეს თემა სპეციალურად არის ისე აწყობილი, რომ დააფრთხოს ხალხი ამდენი ადამიანის ინფიცირება და უკონტროლოდ ფაქტობრივად ამის გაშვება. ამიტომ თავარი არის რომ შევინარჩუნოთ სიმშვიდე. არჩევნებზე არანაირი კორონავირუსის პრობლემა არ იქნება. პირბადეებით მივალთ, კოხტათ უნდა მივიღოთ არჩევნებში მონაწილეობა და უნდა დავიწყოთ ახალი ეტაპი. რა ვიცი, აი მე მართლა გეუბნები დღესაც რომ მოუხსმინე ამათ განცხადებას, გუშინ წულუკიანის განცხადება ეხა დღეს. ამის ხო, არის აბსოლუტური, აი რეალობას მოკლე მოქმედებს ხალხზე, გიორგი. აი პენსიონერებზე, იმოქმედებს ხალხებზე, მარტო ხელები ვინც არიან არჩევნებში მონაწილე, მაძე შიშის ისა აქვს და მე მგონი სპეციალურად აკეთები, რომ თუნდაც 100,000 კაცი ნაკლები მივიდეს. ეგ არის ხო, მათი მიზანი არის ეს და ჩვენ ყოველას მინდა უთხრა, რომ მეგობრებო, რა არის იცით, რომ აი მართლა ეს არჩევნები არ არის, რეფერენდუმია ახლა რა. რეფერენდუმია ზუსტად. ვერავინ ვერ გააჩერებს. მერთმან უქნას, რომ ქართული ოცნება დარჩეს ხელისუფლებაში. ეს ნიშნავს, რომ დეკემბერ-იანვარში მშიერი ხალხი ქუჩაში იქნება მასიურად. ეს ნიშნავს, რომ ლარის კურსი იქნება 1.95, 1.5. ეს ნიშნავს, რომ საქართველოში ინვესტიცია არ შემოვა. ეს ნიშნავს, რომ დასავლური ინტეგრაცია ფაქტობრივად გაჩერდება თავიდან ბოლომდე. ეს ნიშნავს კიდე უფრო მეტ გაჭირვებულ ადამიანს. იმიტომ რომ როგორ ჩანს კი არა, როცა ფულის კეთებლები არიან ხელისუფლებაში. აი ბევრი ამბობს, რაღაცა მაინც გააკეთოს, რატო არ აკეთებენ? იმიტომ რომ ფულის კეთებლები არიან. აი მისი ტვინი ფიქრობს ერთ რამეზე, როგორ გავაკეთო ფული. სხვა ამოცანა მას არ აქვს. აქედან გამომდინარეობს, რომ ყველა საკითხს უყურებს, რა მოკაჩო, რა წილი წავიღო. ეს ხო ფსიქოლოგიურად ერთი და იგივე ტიპაჟის ადამიანები არიან. აი ამას უნდა უთხრათ ჩვენ, უარი და მე მართლა გულწრფელად დაწუნებული ვარ, რომ ჩვენც დიდი მხარდაჭერა გვაქვს და ზოგადად ოპოზიცია გამოიმარჯვებს. მე მართლა ვფიქრობ, რომ დღეს
მან სტრატეგიული კვლევების ცენტრმაც გამოაქვეყნა, რომ დაახლოებით 12%-ია მათ კვლევაში, რაც გვაქვს ხარდაჭერა, კიდე უფრო მეცველოდებით. მეცველოდებით, იმიტომ რომ ძალიან პატიოსნად ჩავატარეთ ეს კამთელი კამპანია. საქმეზე საუბარი, ყოველთვის საუბარი იმაზე, რა არის გასაკეთებელი. ჩვენ ხო განსხვავდებით ამით. ქართულ ოცნებას იმაზე საუბარი კი არ უნდა, რა არის გასაკეთებელი ქვეყანაში. არასდროს არ აქვს განსხვავებული. გაკეთებული არაფერი არ აქვს და რანდობა აქვს ეხა მის გარდა. რაღაცო ეხა გამოვიდა გახარია ან რამდენიმე სოფელსო გაზიფიცირებას მოახდენო. შემამაცხონებულო, სადიყავი აქამდე კაცო? აი სადიყავი აქამდე. სოკარი არსებობს. მაგრამ ისე ჩვენი კამპანია რომ მუშაობს, ბატონო დავით გუშინ შევნიშნე რომ გახარიამ დაიწყო აღმშენებლობაზე საუბარი. მათ შეიძლება მე დავკვირთ. ეგონი თქვენს რომ შეძახილებს უყურებს. კი, კი, უყურებს და ეს რა არის იცით რომ აგერ ვამბობთ რომ ახლა გვინდა რომ ეს დაპირისპირება დავამთავროთ გულწრფელად, გვინდა რომ საქმე ვაკეთოთ. იმდენი რამეა გასაკეთებელი, ყოველას ადგილი მოიძებნება კაცო. არ არის ესე რომ შენ ცუდი ხარ და მე კარგი ვარ და ის ცუდია და ის ასეთია და ამაზე აგება. ხო უნდა იყოს საქმეზე ორიენტირებულობა. აი ხა პენსიონერებს ხდებოდი, ხო? აგერ ის რო არის ასტორია რო არის რესტორანი იქვე ბოგდან ხმელნიცკის ანუ გაბრიელ საუსის დასაწყისში. ხალხი ამბობს რომ უბრალოდ აი წამას ვერ ყიდულობენ რა. წამას ვერ ყიდულობენ. აი კატასტროფული სიტუაციაა და აი ერთ-ერთი თხოვნა აქვს რომ ხო შეიძლება რომ 84 წლის ხალბატონი იყო ესე რაღაც ერთი წელი, ორი წელი მაინც ვიცხოვრო რაღაცა ნორმალურად რა, რომ სულ იმაზე არ ფიქრობდე, ეხა წამალი რომ ექნება საყიდელი, სესხი ავიღო, რა ავიღო, საიდან მოვიტანო. აი საშინელი მდგომარეობა. იქვე ახალგაზრდა ბიჭმა გამოჩერა და მეუბნება რომ აი ვერაფრით სამუშაო ადგილს ვერ შეულობ რა. ახალგაზრდა ბიჭი 27-28 წლის ბიჭი, აი დავრბივარ, დავდივარ, რას არ შვები, არ თაკილობ, არც ფიზიკური შრომა არაფერი. არ არისო ფიზიკურად რა სამუშაო ადგილი. განათლებას მაქვს მიღებული ყველაფერიო, მაგრამ აი რა ვიცი, ვალს ვიღებ. ხო, აი ვალს ვიღებ, რომ მეორე ვალი გადავიხადო, ვალს ვალზე ვამატებ, რომ საჭმელი ვიყიდო და ეს ყველაფერი შეიძლება რომ შევცვალოთ რა და აი გულწრფელად გონია, რომ საქმის კეთების დრო მოდის რა. საქმის კეთების დრო მოდის და აი ამაზე უნდა ვიყოთ მაქსიმალურად კონცენტრირებული. არ ვიცი ახლა და ესა გიორგი 20 წუთი დაგვრჩა და ალბათ ამ კვირას ვეღარ მოისწრება ჩემთან სტუმრობა თქვენი. არ ვიცი შეიძლება პარიზმა რაღაცა მოიფიქროს, მაგრამ ფაქტი არის, რომ აი თქვენ მთელი ეს თქვენის წინასაარჩევნო კომპანია, მე თუ გითხრათ, შემტევი და აი ეს გინდა საგანმანათლებლო დაარქვი და გინდა ისე აქტიური პოზიცია დაუფიქსირეთ ხალხს და ერთ-ერთ იმათგან იქნებით, ვინც ალბათ ჩამოაყალიბებს ხელისუფლებას და მაინტერესებს, აი ბოლო შეძახილი რა იქნება. ხა მე პირადად ფიქრობ, რომ აი ეს ხელისუფლების ეს გაცხარებული აღარ მინდა ამ იუსტიციის მინისტრზე და თავდაცვის მინისტრზე და ამ კობახიძეზე ვისაუბრო, მაგრამ ისტერიკაში არიან. აი კონსტრუქციოს რა შესთავაზებით ხალხს, იმიტომ რომ შეიძლება ამათ ხალხს მაპატია რა ეს შეგეკითხები გიორგი. რაღაცა იდეა აქვს, ვერსია აქვს, ესეც მე მგონი ხელოვნურად არის აწეული ეს დაავადებულთა რაოდენობა. გრიპების სეზონია. ხა მე არც პანიკაში ჩავარნიო, გავცივდი, ნუ სულა სხვაზნიაკებს ყველა ვცივდებით, ხო? აკონტროლებ ჩემთავსა და არა, მაგ ძალიან 80% ვინც კი ვითომ კორონავირუსითაა დაავადებული, აღმოჩნდება რომ გაცივებულები იყვნენ. ამას ხო არ გამოიყენებენ? ხა სერიოზული საფრთხე არის, რომ დაუშვათ პირველში ან ორში ამათმა რაღაცა ჩაკეტონ ქვეყანა. არის სერიოზულად ნაფიქრალიც ქონია და შიდა საუბრებში ლაპარაკობენ, რომ ჩავკეტოთ. ის იდიოტობა, რომ ბათუმი აჯანყდება და ზუგდიდი აჯანყდება, სისურელი, მაგრამ რაღაცა ეშინიათ იქ, საერთოდ აღარ აყავთ ხარდაჭერები. და არ გამოიყენონ თუნდაც ეს. სხვადასხვაზე ახლა გამახსენდა თქვენ აქიჯეკით შემთხვევით, ჯერ კიდევ ის იყო თებერვლის ბოლო, თქვენ რო აპროტესტებდით, რომ ჩამოიტანეთ ისენიოს და სატესტო მოწყო ისენიო. როდის იყო ჯერ ეს? ბატონ დავით, პირველი რაც მართლა მინდა ორი დღე დარჩელი არჩევნებზე, მე ყველას ვთხო, რომ მოქალაქეობრივი პასუხისგებლობა. აი ხო ხშირად მამაკაცების უფრაზე არიან სამშობლოს სადღეგრძელოს ვამბობთ. ქალბატონები თავის შვილებს ზრდიან და სამშობლოს სადღეგრძელოს სამშობლოს ასწავლიან, ხო? საუბრობთ იმ ბევრ პრობლემაზე, რაც ქვეყანაშია. ჩათვალეთ, რომ ეს ერთი ხმა, რომელიც ეხლა გვაქვს ყველას, განსაზღვრავს არა შემდგომი 4 წლით, არამედ ათწლეულებით განსაზღვრავს საქართველოს ბედს რა. აქედან შეიძლება. აი, ამაზე ვიფიქროთ. ძალიან გთხოვთ, ყველა მიხვიდეთ არჩევნებს. ეს არის პირველი და ყველაზე მნიშვნელოვანი. მეორე თხოვნა მაქვს, რომ მე არ ვამბობ, რომ მაინც და მაინც ჩვენ, მაგრამ გააკეთეთ ხარ არჩევანი ოპოზიციურ ხარეს, რომ სიახლე დაიწყოს.
თუ სიახლე არ მოხდა ქვეყანაში, არ ეშველება, არაფერს არ ეშველება, არც ლარისკოს, არც კრიმინალს, იმ კრიმინალს აღარ ეშინია უკვე ამათი. ხო ხედავთ, დაასდებენ ამდენი დღე და ეს ერთი კაცი ვერ დააკავეს ფაქტობრივად ტელეჟურნალისტები გახდნენ გამომძიებლები. და გამომძიებლების პოლიციის იმპოტენცია გამოიწვია ბოლომდე ქართულმა ოსტებმა. მე მიმართავ საჯარო მოხელეებს. მეგობრებო, თქვენ არავინ არ შეგეხებათ. თქვენ ყველაზე კარგად იცით რას ნიშნავს ნორმალური გამართული ინსტიტუციები. მიდით არჩევანზე, არჩევნებზე და გააკეთეთ ის არჩევანი, რაც გულისხმით გაქვს. მე მიმართავ იმ ადამიანებს, ვისაც ახლა ქართული ოცნება ფულს თავაზობს, კიტრი პამიდორს თავაზობს და ასე შემდეგ, ხო? მესმის თქვენი ძიმე ფინანსური მდგომარეობა. ეს ფული არის ნაძარცვი ფული, რომელიც თქვენგან მოიპარეს. და ამიტომ გთხოვთ, რომ შეიძლება ეს ფული გამოართვათ, მაგრამ არჩევანი გააკეთეთ განსხვავებული, იმიტომ რომ რასაც მოგცემენ 10ჯერ მეტის მოპარვას შეეცდებიან ხვალდა ზეკ. 10ჯერ მეტის მოპარვას შეეცდებიან და იცოდეთ რომ ისევ თქვენს ხარჯზე გამდიდრდებიან. ისევ თქვენს ხარჯზე 10ჯერ მეც ამოიღებენ იმ ფულისას, რასაც თქვენ მოგცემენ. და მარტივი გააკეთეთ არჩევანი საქმის კეთებლების სასარგებლოდ. აი მართლა გულწრფელად ვამბობ, რაღაცნაირად მინდა რომ 1 ნოემბერს გავიგვიძოთ ისეთ საქართველოში, სადაც თავარი ორიენტირი იქნება, აბა დავიწყეთ ახლა ამ პროექტების რეალიზება. ამ საქმის კეთება დავიწყეთ, სამუშაო ადგილების შექმნა დავიწყეთ, პენსიონერებისთვის ხელის გამართვა დავიწყეთ, ახალგაზრდისთვის პერსპექტივის მიცემა დავიწყეთ. გედმები გაქვთ რაღაცა და ხელისუფლებას არა, არა, პროგრამა არ აქვს, იმიტომ რომ რა უნდა დაპირდეს, რაც არ შეუსრულებელია 8 წლის მანძილზე, არც ერთი დაპირება რა უნდა დაპირდეს. ხო? იმ დღეს ახლა ეხა კლიპის წავაწყდი Facebook-ში, რომ 250,000 სამუშაო ადგილი შექმნით კერძო სექტორშიო. ო, ტრაფახობე და ამ დროს არ არსებობს რა. აი, მე ეხა ბევრი ადამიანი გვიყურებს, თქვენ გარშემო ხალხი ხო არის? რამდენი ადამიანი იცით, ვინც მუშაობა დაიწყო აი ამ წლების მანძილზე? არ არსებობს ესეთი. ოფიციალური თუ სტატისტიკის ვებგვერდზე კორონავირუსამდე 40,000 შემცირდა სამუშაო ადგილების რაოდენობა. აი მართლა ვამბობ, ეს ძალიან უსამართლოა. აი უსამართლობაა, როცა ამდენი გაჭირებული ადამიანი. უსამართლოა, როცა 8.2% მოსახლეობის შიმშიერია, შიმშილობს. ხო? აი ეს ყველაფერი და ამ ყველაფერ უსამართლობას ერთ-ერთი რამე შეგვიძლია გავუმკლავდეთ ერთიანობით და მისვლით არჩევნებზე და არჩევანის გააკეთებით. თუ არ გავაკეთებთ არჩევანს ჩვენ სასწაულ სხვა გააკეთებს ამ არჩევანს. აი ეს არის რეალობა რა. შეგეკითხებით, აი კიდე ეს კერიკეტნანის ის არის. ძალიან საინტერესო შეჭახილი არის და ძალიან მე თუ მკითხავთ, აი მართა დაუკვირდით ხო? ჩვენი სტრატეგიული მეგობარი არის ამერიკა და აი ესეთი განცხადება გააკეთა ამერიკის შეერთებული შტატების ელჩმა და თქვენი კომენტარი. კელი დეგნამა, ფაქტობრივად ჩვენ გვითხრა რომ რაციონალური პირველი ყველა უნდა მივიდეთ არჩევნებში, მეორე რომ ჩვენს გვერდით არის და ყველაფერში ხარს დაგვიჭერთ. უნდა დასრულდეს ინდივიდების ხო და უნდა დასრულდესო ერთპიროვნული პოლიტიკა და ფაქტობრივად მოდით ესე ვთქვათ რა, ეს არის ხარდაჭერა კოალიციური მართველობის რა, პირდაპირ ხარდაჭერა და ეს რატო იცით რომ ამერიკას რა უნდა ძლიერი საქართველო უნდა რეგიონში პარტნიორად უნდა და ზურგზე მოკიდებული სათრევი ქვეყანა კი არ უნდა გას ძლიერი საქართველო უნდა ხო და ჩვენ ხო ეს უნდა გამოვიყენოთ ეს შესაძლებლობა. ეხა ისინი ჩვენსაცაც ხო არ იჭიდავენ სულ რომ ეს გააკეთე ხა ხელით მართვაზე ხო არ გადაიყვანენ ქვეყანას. ბოლოს და ბოლოს ამოუვათ ყელში და იტყვენენ და არ შეგიძლიათ ესე იგი სახელმწიფოს ჩამოყალიბება ხო? და სტრატეგიული პარტნიორობა მათთვის არ არის მხოლოდ სიტყვები ხალხო, ეს უნდა ვიცოდეთ, ეს არის შინაარსი. ეს რომ გადაწყდა რომ საქართველო ამ რეგიონში უნდა იყოს მთავარი პარტნიორი და ამერიკა არის ზე სახელმწიფო. არის უძლიერესი სახელმწიფო და როცა ასეთ სახელმწიფოსთან ასეთ მეგობრულ ურთიერთობას არ იყენებ, დამნაშავე ხარ, აბარახა. როცა ამის სანაცვლოდ სანქციებს გიწესებს ამერიკის შეერთებული შტატები. ამ სანქციებს რა ეშველება, ხელისუფლება თუ არ შეიცვალა, არაფერი. რა, სასამართლო რეფორმას გააკეთებენ, ფულის კეთებას გადაეჩვევიან, თუ რა? ხო? არაფერი არ ეშველება და აი ეს უნდა გავიაზროთ ყველამ. ფულის კეთებლები ყავს ხელისუფლებაში. ესენი არასდროს ჭკუას არის სწავლიან, სანამ ხალხი მათ ჭკუას არასწავლის არჩევნებს. ვისაც გაძალებენ, ყველანი გთხოვთ, მიდით არჩევნებზე და გააკეთეთ სხვა არჩევანი. ჩვენ 27 ნომერი ვართ, კი ბატონო, მაგრამ მე ერთ რამეს გთხოვთ, რომ ნებისმიერი ოპოზიციური პარტია აირჩიეთ. ოღონდ არ მისცეთ ეს ხმა ამ ძარცვის გაგზელებას, ქვეყნის ძარცვის გაგზელებას, რაც დღეს არის, ხო? მიეცით ხმა საქმეს, აღშენებლობას, ქვეყნის გავითარებას. გახარიათ ძახის უკვე აღშენებლობა მინდაოთ. აღშენებლობა ისეთი რამე არის,
ისეთი პოზიტიური ენერგიის მატარებელია, რომ ყველას ადგილი მოიძებნება. არ ვაპირებთ არავისთან გამოკიდებას, დაპირისპირებას, დავიღალ, დაყოდავიღალეც უყო და რომ ეხლა დაიწყო იმის დაჭერები, არ გვინდა. ესე ისა გიორგი, აბატერა ემოცია მასაურებს. ზა საინტერესო დისკუსიას უსმენდი წუხელის თუ არა ბოდიში კვირას ის მისრო არის თუ იცით. RTV-ზე არის ერთი ასაკის ადეკაცი არის და დისკუსია წავიდა, ნუ ალბათ გეცოდინებათ ყველას ყოველ კვირას მინსკში აწიოკებენ და კვარტაცოცხალს უგინებენ ლუკაშენკოს და ძალიან საინტერესო დეტალი მოყვა იქ ერთ-ერთმა ანალიტიკოსმა, რომ ლომონოსოვის უნივერსიტეტი რო გახსნა სტალინმა, ნუ ბერია იყო ეს ბაჭვის პრარაბი, 900,000 კაცი გამოსულა და უცბად შუქი აინთო ამ ლომონოსოვის უნივერსიტეტის. თან გაიხსენ ამ კაცმა და ეს სწორია, იცით, ყოველ წლიურად 46 წლი, 46 წელს საბჭოთა კავშირში მოუსავლიანობა იყო. პურის პრობლემა იყო და ბარათებით გასცემდნენ, მაგრამ 47 წლიდან მოყოლებული ყველაფერი იაფდებოდა და ეს აი 21 საუკუნეში ახსნა ძალიან სწორედ აი ამ ექსპერტმა, რომ ხაზ რაღაცა უნდა მისცე. აშენებული უნდა აჩვენო, გაკეთებული უნდა აჩვენო. 50 წელს ფაქტიურად ყველა ეკონომიკური საწარმოები, რაც კი იყო, რითაც იდგა საბჭოთა კავშირზე, აღდგენილი იყო. აი ეს აღშენებლობას და ესე ვთქვათ, ხალხის ცხოვრების გაიოლებას წლები იხსენებს უკვე. აი ძველი თაობის ხალხს რო გაახსენო, მოგიყვებიან ყველაფერს ამას, რომ შაქარზე ტალონები გაუქდა, პურზეო და ასენეგ. ამათა რამე გვიჩვენონ აი ამ 8 წლის მანძილზე. ერთადერთი რაც დამამახსოვრდა რა ირაკლი ყობახიძეს მამამ, ის რო დაშვირიყო მაგათი ედპ-ს პარტია თუ რაღაცა და ვიცე სპიკერა დაშვირიყო 15 ჰექტარი ვაკეში აჩუქა ჟვანიამ. აი ეს იყო და იქ აქვს ახლა შვილი სახლი მამამის და მათ შორის ამ ყობახიძესაც. ეს რაც გაუშვებს ხელიდან ამ მომენტს დაკვილები დაიცავს იმ შვიდ ბინას იქა. არ არის, ნუ ეს არ არის შენებლობა. შენებლობაა, რომ ქვეყანა შეიცვალოს. ხო, სწორია. რა თქმა უნდა, აბა რა. ქვეყანა უნდა შეიცვალოს. ეს თვა ბოლო წლებში. არაფერი, აი რა არის, აი ესე თითქოს რა მოხდა, იცით, რომ დააჭაობ ეს ესე გარშემო და ჩაითრია და აი ხა ზუგდიჩი რაც მოხდა, ხო? აბა. ნუ ეხა ეს ხალხო მარტო ის კი არ არის, რომ უბრალოდ როგორ გაბედა იმ ადამიანმა ასეთი ტიპის ძარცვის დაგეგმოა რა. ტვინში რო გაივლო, ეს ნიშნავს, რომ ინსტიტუციები უკვე აღარ მუშაობს. ადამიანმა არ იცის, რომ სასჯელი არის განუხრელი. ო, გარდუვალია. გარდუვალია. აი ეს არის სასჯელის გარდუვალობა, ერთ-ერთი მნიშვნელოვანი საკითხია, კაცო. და აჰა, დარბიან და ვერ დაუჭერთ კავებიათ ეს კაცი. ხან იქ არისო, მშობლები იძახიან, პრესკონფერენციას გააკეთებსო, ისევ ჟურნალისტები იპოვიან სადღაც. ეგეთი ეჭვი მაქვს. არა, ეს კატასტროფაში ვარ. ეს რაც შორის, ეხლა მე მერიდება, ახლა არ მინდა ამ ირაკლი ღარიბაშვილზე ბევრი ვისა. შაშან თუ გათავისუფლებოდა. ესეთ კაცს, ენერგიული ტიპი იყო იქა, ხო? ესეთი კადრი არ უნდა გააგეშვათ. აღზელობითი მუშაობა არის სისტემატური ჩასატარებელი. თუ კი უშვებ, მოეხმარე, რომ სამოქალაქო სექტორში კარგი სამსახური ნახოს, რომ შეერი არ იყოს. ერთი ძალი უმშევარი ყოფილა. ეტყობა გააფრინა და იფიქრე გავძარცვა ბანკს მეტი რა ვქნა. აი ყველაფერი გასაცვლელი არის. ყველაფერი არის შესასწავლი. ათობით და ათობით ათასი კაცი რომ გაუშვით ეს ოფიცრები, ნახევარი გიორგი არ ვიცი ახლა ეს იცით თუ არა, 500-მდე ქართველი ოფიცერი უკრაინის ჯარში შევიდა ეგერ. მათ ეს პროფესია აქვს, შენ არ მისემ სამსახურს, წავა და სხვაგან ისვრის. გასათვლელია და ასთავდაც სამინისტროს აქვს პროგრამა, რომ ოფიცერი განათლებული და იარაღასხმული არ უნდა მიაგდო ესე. იგივეა სხვა დარგებშიც. როგორ შეიძლება ათობით და ათობით ადამიანი გარბის საზღვარგარეთ, რათ არ აღწევს ქვეყანა ყურადღებას. ეგრეა ნამდვილად და აქედან გამომდინარე მე ვამბობ, რომ ნახეთ როგორ არის. აი ეს იგივე ღარიბაშვილზე რაც თქვი და ნების ყველგან საწყისი არის, რა არის ამ ადამიანის პრიორიტეტი? მისი პრიორიტეტია საქმის კეთება, ხალხის დასაქმება, შეერაღებული ძალების გამართვა თუ მისი პრიორიტეტია რამდენს მუცისკნის თავდაცვის ბიუჯეტიდან? აი ეს არის პრობლემა. გეთახმებით აბსოლუტურად. მოდით ეხლა მეორე რამე შევხედოთ. ვეტერანებს რამე ყურადღებას აქცევს სახელმწიფო? 22 ლარს აძლევს ადამიანებს. შენი სახელმწიფო ინტერესები დაიცვა თავის სიცოცხლის ფასად, ხო?
როგორია წახვიდე ომში და ტყვია შეუშვირო თავი, როგორია მითხარით? არ შეუძლებელია და ესე არ შეიძლება ხალხთან ხა ყველაფრის გაუფასურება, რომ აი ვეტერანებს რო შეხვდები ყველაზე აი რა გული დაგეწება კაცო. აი მე რა ვამბობ, პატრიოტიზმიო. ამერიკის შეერთებულ შტატებში კაცო, პატრიოტიზმი არის ვეტერანის პატივისცემა. ყველა შეხვედრაზე მოწვევა და უფასო მედიცინა. დახმარება, მხარდაჭერა, სამსახური, ოჯახის პატივისცემა, უფრო უარესი. წავიდეთ ახლა იმ გმირების ოჯახებში, ვინც თავი შესწირა ტერიტორიულ მთლიანობასთვის ბრძოლას. რამე დაფასება აქვს ამ ხალხს? ელემენტარულად ზოგს ორი ბავშვი დარჩა, ზოგს სამი ბავშვი დარჩა, ობლად იზრდებიან ბავშვები, ნულოვანი ყურადღება. ჩვენ ვეტერანებთან ერთად გავაფორმეთ შეთანხმება და მე აქ ზუსტად პირდაპირ გეუბნებით. პირველი რა თქმა უნდა, ის დახმარების პაკეტი უნდა გავზარდოთ სადღაც 250 ლარამდე და მეორე ფინით უზრუნველყოფა უნდა მოხდეს. ეკუთვნის, ეკუთვნის, იბრძოლა ადამიანს, მაშინ ქვეყნისთვის ეკუთვნის. ახალი თაობა ვინც მოდის, რას დაინახავს, რომ ქვეყნისთვის ბრძოლა ფაქტობრივად არის გაუბედურების ტოლფასი. ამას არ დაინახავს. აი რანაირად უნდა გავზარდოთ ჩვენ ახალი თაობა? მარტო ის ხო არ არის ახლა მართლა, რომ ღრმა ისტორიიდან უკითხავთ დავით აღმაშენებელს და რა ვიცი მე 1000 არ არის ეს რა. პატრიოტიზმი ამისგან შედგება ბატონო დავით, რომ ყველა ღონისძიებაზე სადაც გაქვს იქ ვეტერანი უნდა იდგეს და უნდა ხედავდეს თითოეული მოქალაქე, რომ დაფასებულია ეს ადამიანი, რომ გული შეკткиვა ამ ადამიანებს. იგივე, აი, გადავიდეთ თუ კიდე დევნილებს, ეხა ბევრი ხდება, რომ სულ დევნილებს ესე. ხალხო, ამ ხალხმა დაკარგა სარჩო, დაკარგა მთელი ცხოვრება, დაკარგა ოჯახის წევრები და 30 წელი ერთ რამეს იხვეწება, რომ საცხოვრებელი ადგილი მაინც მომეწითო და არ ეკუთვნის. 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 და რო აკეთებენ, რომ ერთი და იგივე ოჯახები 3 და 4 ბინას რო იღებენ? Ну თუ არ სწხვენიათ იმ აფხაზეთის უზენაეს საბჭოში კიდე კორუფციის რა ვიცი მე კატასტროფა. სერიოზულად ესე იყო. გიორგი, 2-3 წუთი მშვება და არ შემიძლია არ გითხრა და ეს თქვენ და ნუ ეთყობა ეფექტურად მუშაობდა. აი მე მინდა გითხრათ ხალხო, ახლა ეს დროც არ არის რომ დეტალურად ვისაუბროთ, მაგრამ ყველა პარტიას აი რეალურად პოლიტიკური მოთამაშეები ვინც არიან, მდგრადობის რაღაცა კოეფიციენტები ითვლება. ანუ აი მარტივად რო გითხრათ, თუ კი დაუშვათ აი ვაშაძის პარტიას ქვია სტრატეგია აღმაშენებელი, მისი მომხრეებში აი ამას ქვია მდგრადობის კოეფიციენტია თუ რაღაც არის 75%, ვინც თვლის რომ ამ პარტიას მისცეს ხმა, არ გადათქვამს. 25% ფიქრობს ამას ვიცე, მაგრამ აი პოტენციურად რომ დაუშვას შემდგომ სხვას მისცეს, 25 ყველაზე ნაკლები აქვს ვაშაძის პარტიას. იგივე იმას რა ქვია, ქართულ ოცნებას ვინც აზრებს, თუ არ ვცდები 51% არის და ისე 29 ის აბოდიში ეს 59% აი ფიქრობს რომ შეიძლება არ მისცეს. აი რაღაცა გაქვთ, ხარიზმა გაქვთ თქვენ და თქვენს გუნდს, რომ აი ესეთი ნდობა გაქვთ. კი კი, ნდობა ჩამოვაყალიბეთ და არავის არ გაუმტყუნებთ, იცოდეთ ძალიან ბევრ მაგას აქვს. მე ახლა ზუგდიდში გიხილე და გიყურებდით როგორი მხარდაჭერა ქონდა და ბევრგან გაქვთ, აი მართა გაქვთ და აი მოდით აი ხალხს ვისაც ჯერა და თქვენ მოგწემენ მიესალმეთ და რაღაცა შეუძახე და ვინც ფიქრობს რომ არ ვიცი აი გადავწყვიტავ 21 ოქტომბერს მათ რას მოუწოდებთ? მოკლედ მეგობრებო, მართლა ბევრი საქმე გვაქვს აკეთებელი და გულწრფელად ჩვენი გუნდი არის იმისთვის, სტრატეგია აღმაშენებლის გუნდი ნომერი 27, რომ თქვენთვის დავიხარჯოთ, თქვენ გემსახუროთ, საქმე ვაკეთოთ. ისევე როგორც თქვენ მეწყელში ამომივიდა ეს გაუთავებელი კინკლაუბები და ერთმანეთთან დაპირისპირება. ერთი წამით წარმოვიდგინოთ, რომ ჩვენ აი ეს მთელი ენერგია, ეროვნული მუხტი აღშენებლობისკენ მომართოთ, საქმის კეთებისკენ მომართოთ, რამდენ რამეს გავაკეთოთ. და აი ამას გთხოვთ, ამიტომ გთხოვთ ხარდაჭერას, ამიტომ გთხოვთ ყოველას, რომ შემოხაზეთ ნომერი 27 და ძალიან ბევრ პროფესიონალ ადამიანს მოვიყვანთ ქვეყნის მართლობაში, რომელთაც გულწრფელად უნდათ საკუთარი პოტენციალი, რაც აქვთ, რაც უფიქრიათ, რაც გაუაზრებიათ, გამოიყენონ ქვეყნის განვითარებისთვის. და ბოლოს, საქართველოს აქვს ძალიან დიდი მომავალი. მე ამის ჯერა და არჩევნების დღე არის სწორედ ის დღე, როცა თქვენი ხმა წყვეტს, აი ეს მომავალი როგორი იქნება, როგორ რეალიზებას გაუკეთებთ. იქნება კარგი მომავალი თუ იქნება ისე ვის რაც დღეს არის? ამიტომ აღშენებლობა, აღშენებლობა და კიდევ ერთხელ აღშენებლობა. აი ამ იდეას გთავაზობთ ყველას. მადლობა, მადლობა გერგი ამ საუბრისთვის. მინდა რომ წარმატებული იყოთ. მე მახარებს რომ აი საზოგადოების მნიშვნელოვანი ნაწილი სწორედ ახალ ძალებს აზრებს ხმაზე, ძალიან კარგია. ალბათ ფაზა იცვლება და
მადლობა რომ ეს თუ ეს სტრატეგია აღმაშენების ლიდერი გახდა ჩვენი სტუმარი ბატონი გიორგი ვაშაძე და გემშვიდობებით მე პირადად და ბარიერში აგერაც ნახევაზე ანუ ფაქტიურად ორი დღე დარჩა და ყველა პარტიის პირველი პირები მოყავს ყველა არხს და ყველა გადაცემას და უყურეთ უსმინეთ 10 ნახევარზე საინტერესო ასაუბრები ექნება სხვა პარტიების ლიდერებსაც კარგად ბრძანდებოდეთ